გია კაპანაძე იმ სერტიფიცირებულ დირექტორთა შორისაა, რომელთაც განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მიერ გამოცხადებული ტესტირება, შემდეგ კი გასაუბრება წარმატებით გაიარეს. ამ ეტაპზე იგი კენჭს ახალციხის მეექვსე საჯარო სკოლაში იყრის. დირექტორობის მსურველმა სკოლის სამეურვეო საბჭოს დაწესებულების განვითარების გეგმა უკეთარუდგინა და მათ დასმულ კითხვებსაც უპასუხა. დღესვე მეექვსე სკოლაში პრეზენტაცია მეორე კანდიდატმა წარადგინა. ქეთევან პარუნაშვილმა პედაგოგების პროფესიულ წინსვლაზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ ამ კუთხით საგანმანათლებლო დაწესებულება და მისი ადმინისტრაცია იმუშავებს. ორივე კანდიდატის მიერ წარმოდგენილ პრეზენტაციას სამეურვეო საბჭოს წევრები, სკოლის ყოფილი დირექტორი, პედაგოგები და მშობლები დაესწრნენ. მოსვლისთანავე დავაკეთებთ იმას, რომ თითოეული პედაგოგი, რომელიც აი ამ სკოლაში მუშაობს, ვერჩი დაუდგები და ყველანაირ საშუალებას მივცემ იმისათვის, რომ მიაღწიოს უმაღლეს შედეგებს. ბიუჯეტი რამდენსაც გაწყდება, იმის უკეთ შეიძლება გარე ფაქტორებიც იგულისხმოთ, მოვიზიდოთ, არასამთავრობოებია, თემია, კურსდამთავრებულებია და ასე შემდეგ მოხდება აი ინფრასტრუქტურის განვითარება. ამ სკოლაში არის რაღაც გარკვეული პრობლემები, ნუ ეს არის დაკავშირებული ინფრასტრუქტურასთან, მაგრამ მე ვერ ვიტყვი რომ კონკრეტულად მოვალთო რომ წუთში მოვაწესრიგებ ამ პრობლემას, იმიტომ რომ ეს რაღაც გარკვეულ თანხებთან არის დაკავშირებული და თუ განათლების სამინისტრო არ დაგეხმარება, ნამდვილად ვერავის ვერ მოვატყუებ რომ არის ხამე მოვაწესრიგებ მე ყველაფერს. ძირითადად ალბათ ეს უფრო დაუკავშირდება აკადემიურ საქმიანობას, მასწავლებელთა კვალიფიკაციის ამაღლებას, სწავლასწავლების დონის ამაღლებას. ახალციხის მეექვსე საჯარო სკოლა არის, ტრადიციების მქონე სკოლა, 19 წელიწადია არსებობს ეს სკოლა და მე ხელმძღვანელობდი და ამ სკოლამ მრავალი სირთულე გადალახა თავისი ისტორიის მანძილზე, ეგ ერთი და მეორე დამკვიდრა დიდი მაღალი სტანდარტები და უბრალოდ ჩემი სურვილი იქნება, ვისაც აირჩევს სამეურვეო საბჭო, იმ ის ტრადიციები გააგრძელოს მეექვსე სკოლისა, რომელიც აქამდე იყო. მეტნაკლებად, რა თქმა უნდა, იცნობენ სკოლებს, ბუნებრივია, მათ შეხვედრები ჰქონდათ თანამშრომლებთან, ადეთ ეს მეორე შეხვედრაა უკვე. და რაც შეეხება აქ როგორც ყველგან, ისე ჩვენთან სამეურნეო საბჭოს გადასაწყვეტია და იმედია სამეურნეო საბჭო გადაწყვეტავს ძალიან ობიექტურად იმას, ვისი არჩევანი გააკეთოს და გაითვალისწინებს სკოლის პედაგოგების აზრს. ვიზია ორიენტირებული. დღესვე სამეურვეო საბჭო სკოლის სტრატეგიული განვითარების გეგმა ახალციხის მეორე საჯარო სკოლაში წარუდგინეს. დირექტორობის კანდიდატმა ბელა დიასამიძემ სამომავლო გეგმებზე ისაუბრა და დაწესებულების ადმინისტრაციას პრობლემების გადაჭრის გზები გააცნო. მეორე საჯარო სკოლაშიც კანდიდატის პრიორიტეტი სკოლის ინფრასტრუქტურის მოწესრიგება და მოსწავლეთა კონტინგენტის გაზრდა. ბელა დიასამიძემ აღნიშნა, რომ ხრელი სკოლაში 19-წლიანი გამოცდილება საშუალებას მისცემს დაწესებულება წარმატებულად მართოს. პრეზენტაციას ზედაპირული უწოდა მეორე საჯარო სკოლის დირექტორის მოვალეობის შემსრულებელმა. მარინა ზედგინიძემ აღნიშნა, რომ გეგმაში პრობლემის გადაჭრის გზები დასაბუთებული არ არის. პირველ რიგში მიუხედავ ინფრასტრუქტურის მოწესრიგებას, უნდა მოწესრიგოს მატერიალურ-ტექნიკური ბაზა. დარწმუნებული ვარ ჩემს შესაძლებლობებში, რომ დავძლევ ყველა ამ პრობლემას და სულ უახლოეს მომავალში სკოლა გახდება უფრო წარმატებული, ვიდრე დღეს არის. აი ეს გადაჭრის გზები, რაც ვთქვათ, მე კონკრეტულად, მე ვთქვათ, ჩემი კოლექტივის წევრებს აი გვაინტერესებს და აი გავაუნჯობესებს სწავლებას. როგორ რა გზა არის ამისთვის? აი ამის პასუხი ვერ მივიღეთ, ორი ახლა პროგრამა შედგენილი აქვს ჩვეულებრივი საერთო დებულებებით, როგორც უნდა შეედგინა და წარდგა ისე. სკოლის განვითარების სტრატეგიული გეგმა პირველი სკოლის დირექტორობის კანდიდატმა წარადგინა. შუშუნა გოგოლაურმა საკუთარი ხედვა სამეურვეო საბჭოს წევრებს გააცნო, თუმცა პირველი სკოლის დირექტორის მოვალეობის შემსრულებელი ამბობს, რომ კანდიდატმა საკუთარი უფლებები არ გამოიყენა და მშობლებთან და მოსწავლეებთან შეხვედრაზე უარი განაცხადა. მაკა ჯანაშვილის თქმით, გეგმა, რომელიც გოგოლაურმა წარმოადგინა, მისთვის როგორც რიგითი მსმენელისათვის არადამაკმაყოფილებელია. კონკრეტული შეთავაზებები უნდა იყოს, ანუ სკოლას უნდა იცნობდე, რომ რა პრობლემა აქვს და სად არის და სად უნდა მივიდეს. ასე ვთქვათ, ძალიან კარგი იქნებოდა ამისთვის, რომ აი SWOT ანალიზს, რასაც ვეძახით, აუცილებლად უნდა შედგეს სკოლაზე, რომ რა აქვს სკოლას ძლიერი მხარე, რა აქვს სუსტი მხარე, რა აქვს შესაძლებლობა და რა საფრთხეები. თუმცა როგორც ჩემი, როგორც მენეჯერის გამოცდილებიდან აი ამ თვალით, ნუ ეს არანაირად არ ჩანდა. ეს იყო ძალიან ზოგადი, ასე ვთქვათ, ძალიან ზოგადი პრეზენტაცია.
Самеуро საბჭოს სკოლის განვითარების გეგმა წარუდგინა მეხუთე საჯარო სკოლის დირექტორების კანდიდატმაც. ინგა ვარდიძემ პროცესის გადაღებაზე მეცხრე უარი განუცხადა. კანონმდებლობის მიხედვით საჯარო პრეზენტაციის შემდეგი ეტაპი ფარული კენჭისყრა, რომელიც ახალციხის საჯარო სკოლებში 2 დეკემბერს გამართება, ხმებს სამეურო საბჭოს წევრები დაითვლიან და იმ შემთხვევაში თუ კანდიდატი მინიმუმ 4 ხმას მაინც მიიღებს, ის სკოლის დირექტორის პოზიციაზე დაინიშნება. წინააღმდეგ შემთხვევაში საქართველოს ზოგადი განათლების შესახებ კანონის 52 მუხლის მე-6 პუნქტი საფუძველზე კანდიდატს 6 წლის ვადით ცენტრალური უწყება დანიშნავს.